ტრანზიცია ოჯახური გარემოდან საბავშვო ბაღში ძალიან საინტერესო და ბუნებრივი პროცესია. ამ პროცესს ბავშვი მშობლებთან ერთად გადის და მშობლებს აქვთ უამრავი შეკითხვა, შიში, ფოთვა, როგორი იქნება მისთვის, რამდენად უსაფრთხო იქნება და აკმაყოფილებს თუ არა იმ მოლოდინებს, რა მოლოდინებიც ბავშვს და მშობელს ერთად უჩნდებათ. რამდენად მნიშვნელოვანი და ეფექტურია ახალგარემოში ადაპტაცია, როგორ გადის ბავშვი ამ პროცესს და რას გულისხმობს ეფექტური ადაპტაციის პროცესი. ამ თემაზე დღეს ჩვენთან სტუმრად იმყოფება აზროვნების აკადემიის საბავშვო ბაღის ხელმძღვანელი სალომე დარსალია. მოგესალმებით სალომე. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა თქვენთან ერთად ვისაუბრო ადრეული განათლების საკითხებზე. კეთილი. სალომე, რა პროცესია ეს ადაპტაციის პროცესი ბავშვისთვის და მშობლისთვის? მშობელს ვახსენებ, იმიტომ რომ თან ხვდებით, რომ მშობლის მზაობა უდრის ბავშვის ეფექტურ და წარმატებულ ადაპტაციას ბაღში. კი ბატონო, ბაღში სიარულის დაწყება ბავშვის ცხოვრებაში არის სრულიად ახალი და მნიშვნელოვანი ეტაპი, რასაც თან ახლავს გარდა ბავშვის ფოთვისა, ახალი გარემოსადმი, არამედ მშობლის გამძაფრებული ხელვა, როგორ გაივლის, როგორ შეეკვება გარემოს, მირთმევს თუ არა საკვებს, ხშირად იტირებს, დამირეკავენ თუ არა, როდესაც თავს ცუდად იგრძნობს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადაპტაციის პროცესი ბაღამდე დაიწყოს და მშობელს გარკვეული პერიოდი ჰქონდეს იმისათვის, რომ საკუთარი თავისთან მუშაობის და ბავშვთან მუშაობის დაიწყოს შეგუებით იმით, როგორ იმუშაოს ბავშვთან, რომ უთხრას ბაღთან დაკავშირებული ინფორმაცია მიაწოდოს, აქ შეიძლება როლური თამაშები გამოიყენოს, სათამაშოები ჩართოს, დადებით კონტექსტში ისაუბროს საბავშვო ბაღთან მიმართებაში, როდესაც მოახლოვდება ბაღში წასვლის დრო, ნივთები ერთად შეიძინონ, რასაც ბაღში წაიღებს. აქ ძალიან მნიშვნელოვანია კიდე, რომ მისთვის საყვარელი ნივთი ან სათამაშო ერთად შეარჩიონ, რასაც ბაღში გაატანს ხოლმე და პირველ ეტაპზე მისთვის მეგობარი იქნება, ახლობელი, ვინც მას ეყოლება თან. საკუთარი შინაგანი სიმშვიდე. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ თუ ახლოს სკვერია ან ახლოს ცხოვრობენ, ბაღში სიარულის დაწყებამდე რამდენჯერმე იმ გარემოს ეწვიონ და უთხრას, რომ აქ ივლის კარგ დროს გაატარებს. უშუალოდ პროცესის დაწყებამდე თუ შესაძლებელია, ძალიან კარგი იქნება, რომ გაიცნოს აღმზრდელი ან ჯგუფის რომელიმე აღსაზრდელი, ვისაც სანდო პირი ეყოლება მისვლისას და ყველაფერს სიახლეს არ წარმოადგენს. სტუმრობა და გარემოს გაცნობა აუცილებელი არის. რამდენჯერმეც თუ მოხერხებდება, ეს ძალიან კარგია და ბავშვს მეტად გაუადვილებს ადაპტაციის პროცესს. ასევე მნიშვნელოვანი არის დამშვიდობების პროცესი. ხშირად არის, რომ ვახანგრძლივებთ დამშვიდობებას, მშობლები გგონია, რომ როიტირებს მიუბრუნდები და კიდე ერთხელ ჩავეხუტები, ეს უფრო მარტივი იქნება ბავშვისთვის, მაგრამ არა, პირიქით, რაც უფრო ხანმოკლეა დამშვიდობება, მით უფრო მარტივად გადააქვს ბავშვს ეს მიჭაჭულობა მშობელთან. მნიშვნელოვანი არის შიდა პროცესები. უკვე ბაღს რა პოლიტიკა აქვს ადაპტაციასთან დაკავშირებით მქონდა ზუსტად ეს შეკითხვა, ხო? ერთია, რომ თითქოს თეორიულად ეს იცის, უამრავი ლიტერატურა, ვიდეოა, ხელშესახები მშობლისთვის და ამ ნაწილში თითქოს მოყვება, მაგრამ აი ეს შინაგანი ფოთვა, რომელიც მაინც არ არის ჯერ გადასული უნარში და ის რომ განსხვავებული დამოკიდებულება აქვს თვითონ საბავშვო ბაღს, ხო, როგორ მოხდება ბავშვის ადაპტაცია საბავშვო ბაღის სივრცეში, ესეც რა თქმა უნდა განაპირობებს ამ ამბავს, რომ მშობელი მოდის მაღალი შფოთვით, იმიტომ რომ ბევრი იმედგაცრუებაც გაუგია, ბევრი არაჯანსაღი შემთხვევაც გაუგია და ეს ნაწილი რაღაცნაირად ამყოფებს ამ შფოთვაში, რომ ნამდვილად ის არის, რასაც მთავაზობენ, ნამდვილად ესეთი მარტივია ეს პროცესი, ანუ რატომ მიკეტავენ კარს, თუ ესე ყველაფერი ღია და ყველაფერი სანდოა, რატომ თქვათ არ მაძლევენ უფლებას სივრცეში შევიდე, დავესწრო ჩემი შვილის კვებას, ნახო როგორ აძინებენ, როგორ მიმართავს პედაგოგი, რამდენად უსაფრთხოა, რამდენად დაცულია მისი აი ეს ყოველდღიური ნორმები, რასაც თვითონ მნიშვნელოვნად მიიჩნევს. რა პოლიტიკაა ზუსტად ეს, რომ გვაჩვენოთ აზროვნების აკადემიის
საბავშვო ბაღში, რას თავაზობთ ადაპტაციისთვის მშობლებს? დიახ, ძალიან ისეთი ჩემთვის ღირებული პროცესი არის, რასაც ჩვენ ადაპტაციის პროცესში მშობელს თავაზობთ. ისედაც ერთ-ერთი პრიორიტეტი მშობლების ჩართულობა, ის გაზრდა და მხარდაჭერა არის ბაღის. ყოველთვის ვცდილობთ, რომ მათი მხარდაჭერები ვიყოთ ყველა პროცესში. მინიმუმ 2 კვირიანის ადაპტაციო პერიოდი გვაქვს და ეს უკვე ხანგრძლივობა შემდგომი არის ინდივიდუალური ბავშვის საჭიროებიდან გამომდინარე, სადაც მშობელი პირველ დღეებს უშუალოდ ჯგუფში ატარებს ბავშვთან ერთად. რა თქმა უნდა, დრო მცირე არის, შემდეგ უკვე დროის ზრდასთან ერთად მშობლის ჩართულობა ღონ ჯგუფში ყოფნის პროცესში მცირდება, იქვე არის, მაგრამ კომუნიკაციას წყვეტს ბავშვთან და უფლებას აძლევს აღზრდელებს, რომ უფრო მასთან გადაერთოს კითხვით, საჭიროებით. აკვირდება, თქვათ, კვების პროცესსაც. კვება და ძილი ადაპტაციის პროცესში ყველაზე ისეთი ბოლო საფეხური არის. ძილი თავისთავად სენსიტიური არის და სანამ სანდო არ გახდება გარემო აღზრდელები ბავშვისთვის შფოთვის გამომწვევი შეიძლება იყოს. ამ ყველა საფეხურზე ჩვენ დეტალურად ვაწვდით მშობელს ინფორმირებულები არიან. დიახ, და ამ პროცესებშიც მას თუ კითხვები უჩნდება, ყოველთვის შეუძლია მიმართოს აღზრდელს თუ არა ბაღის მეთოდით და ამ პროცესებში მეც ძალიან აქტიურად ვარ ჩართული და მე ყოველთვის ხაზს უსვამ იმას, რომ ნებისმიერი საკომუნიკაციო არხით შეუძლიათ დამეკონტაქტონ ის ბაღის დროის პერიოდში იქნება თუ იმის გარეთ თუ რამე კითხვა ექნებათ. ამიტომ მშობელი სადამდეც სურვილს გამოხატავს და თუ ეს გადაჭარბებული არ არის, რა თქმა უნდა და უკვე ბავშვის ადაპტაციისთვის დამაზიანებელი არ არის, მაგამდე მივყვებით, რომ იყოს ჩართული ამ პროცესში და რაც შეიძლება ნაკლები სტრესით მოხდეს ბავშვის ადაპტაცია ბაღში. კეთილი. აი ჩვენ მაყურებელს რომ მივაწოდოთ ინფორმაცია, როდის არის დამაზიანებელი, იმიტომ რომ ალბათ თქვენს გექნებათ ესეთი кейსი, სადაც თქვათ შეიძლება მშობელს გაცნობიერებული აქვს და მოყვებათ, მაგრამ აი ამ საადაპტაციო პროცესში ჩართული არის არა მხოლოდ მშობელი, შეიძლება იყოს აქ ძიძა, ბებია, არ ვიცი, მამა, რომელსაც აი ამ შეთავაზებებთან დაკავშირებით აქვს თავისი წარმოდგენა, რომ რას ქვია, ბავშვი ტირის და როგორ გავბრუნდე მე, რას ქვია, ბავშვი მithხოვს და როგორ არ მივაწოდო მე მას, ხო, ის რაღაც საჭიროება როგორ არ დავუკმაყოფილო, ბავშვი ითხოვს რომ ჯგუფში შევიდე და როგორ არ შევიდე, ხო, როგორ შევეწინააღმდეგო მას, ტყუილს ხომ არ ვეტყვი, ხო? და ძალიან კარგი კითხვა არის, იმიტომ რომ პირიქითაც ხდება ხოლმე, რომ აი, როდესაც ვეუბნებით, რომ ახლა მას სჭირდებით, არაუშავს იტირებს და გაჩერდება. ასეთი кейსებიც ქონია, მაგრამ მივყვებით თქვენს კითხვას. ამ პროცესში წინასწარ ვუთანხმდებით, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ამ 2 კვირის განმავლობაში ჯობია, რომ ერთი ადამიანი იყოს საადაპტაციო პროცესში ჩართული. რადგან ჩვენი მხრიდან გაწეული რეკომენდაციები ხშირად არის ხოლმე, რომ არასწორად ხდება მიწოდება, ან საერთოდ არ ხდება მიწოდება, როდესაც ერთ დღეს ძიძა, მეორე დღეს ბებოა, მერე დედიკო მოყვება მამიკო და სხვადასხვანაირი მიდგომით და ჩართულობით დედას მეტის მოთმენის უნარი აქვს, თქვათ, იცის რომ უნდა იჯდეს უყუროს, მაგრამ საკომუნიკაციო დრომოვა ბავშვი მიუთითოს რომ აღზრდელს თხოვოს. მამასთან ეს შეიძლება ნაკლებად ჭრიდეს, ან პირიქით. ამიტომ მნიშვნელოვანი არის რომ თუ გვენდობიან და თუ ჩვენ სივრცეში ვენდობიან და მოყავთ ჩვენთან, ეს იყოს შეთანხმებული, წინასწარ შეთანხმებული საფეხურებით გავიაროთ, რა ხანგრძლივობით დარჩება ბავშვი, ვინ იქნება მასთან, ამის შემდეგ რას გავაკეთებთ, თქვათ, ტირილსაც გააჩნია. ძალიან მნიშვნელოვანი არის და თუ დაკვირვებულები ვართ, მარტივი ამოსაცნობია, ბავშვის ტირილი არის ემოციური, თუ ბავშვის ტირილი არის манипуляციის საფუძველი. მე თუ შევპირდები წინასწარ, რომ ბაღის მერე ძალიან კარგ საჩუქარს ვაჩუქებ, ან წავიყვან და ნაყენს მივირთმევ ერთად, იმას დროის აღქმა არ აქვს და იმ წუთას უნდა ამ სურვილის ასრულება. თუ ამას შევპირდები, მაშინ რა თქმა უნდა იტირებს იქამდე, სანამ შეიძლება არ დაუდასტურდეს წაყვანა. ან თუ ერთხელ დაუდასტურდეს რომ თუ იტირებს თავს თუდად ვიგრძნობ დედიკო შემოვა მიშველის და წამიყვანს, ესე იგი შემიძლია რომ სხვა დროსაც გავახანგრძლივო ეს ტირილი. ჩვენ მქონია შემთხვევები, როდესაც ბავშვის ტირილი იყო ემოციური, მან ვერ გადალახა ადაპტაციის პროცესი და ეს არ არის იშვიათობა და ეს არ არის ტრაგედია, იმიტომ რომ მას არ აქვს მზაობა იმისთვის, რომ ახალ გარემოს შეგუოს და სჭირდება სხვანაირი მხარდაჭერა, სხვანაირი გაზრდა, ასე ვთქვათ, და მზაობის შექმნა იმისათვის, რომ ახალ
გარემოში თავი კომფორტულად იგრძნოს. ცხადია. მაინტერესებს თუ არის ესეთი მოცემულობა, რომ თქვათ აი წინასწარ შეგვიძლია რაღაცნაირად დავგეგმოთ ან პრევენცია მოვახდინოთ, აი ეს ბავშვი მოახერხებს თუ არა ახალგარემოში ადაპტაციას. იმიტომ რომ თუ კი თქვათ მის გამოცდილებებში არის რაღაცა პირობითად ხშირი გარემოს ცვლა, მშობელი რომელიც არ იმყოფება სტაბილურად ან არის მივლინებებში, ან მოძრაობს, უფრო გადაადგილდება, ანუ ბავშვს აქვს ისედაც მშობელთან დაკავშირებული, თქვათ, მიჯაჭვულობის კონკრეტული გამოწვევები. თუ არის ესეთი მოლოდინი, რომ თქვათ ბავშვი შეიძლება გაუჭირდეს ადაპტაცია. წინ საადაპტაციო პერიოდს სანამ ბავშვი გაივლის, ჩვენ გარკვეულ ინფორმაციას ვცვლით მშობელთან და ვსაუბრობთ მის გამოცდილებებზე. თუ მშობელთან ისეთი მიჯაჭვულობა აქვს ბავშვს, რომ არც ერთხელ არ ქონია, თქვათ, რაღაც გარკვეული პერიოდით წყვეტა მშობელთან ურთიერთობის, არ დარჩენილა არავისთან მშობლის გარდა. ვთავაზობთ, რომ სანამ ბავშვი სიარულს დაიწყებს, ეს პერიოდი გამოიყენოს და ნელ-ნელა გაზარდოს დრო, თქვათ, ძიძასთან ან ბებოსთან დატოვოს 1 საათით, მერე ცოტა მეტ ხანს იმისათვის, რომ ბავშვმა ნახოს, რომ მშობლის გარეშე მას შეუძლია ფუნქციონირება. მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია ბავშვის განვითარების ინდივიდუალური ტემპი და მზაობა. რა უნარებს ავლენს ბავშვი? შეიძლება მას მზაობა არ ქონდეს და ბაღის სივრცეში მოხდეს ამ მზაობის განვითარება, მაგრამ ამასთანავე ძალიან მნიშვნელოვანია, როგორი გარემო ხდება ბავშვს. არის თუ არა ჯანსაღ გარემოში ვფიქრობ მშობლის მხარდაჭერით ადაპტაციო პერიოდის გავლა მარტივად შეუძლია ბავშვს. ოღონდ ამის წინასწარ განსაზღვრა ინფორმაციის, მიუხედავად ინფორმაციის გაცვლისა, ცოტა რთული იქნება, იმიტომ რომ არ ვიცით კონკრეტული იმპულსის საპასუხოდ რა ქცევას გამოავლენს ბავშვი. შეიძლება გარკვეული წარმოდგენები შევიქმნა, დავგეგმო როგორ შეიძლება გავატარო ადაპტაციის პროცესი, მაგრამ უშუალოდ პროცესში რაღაცები შემეცვალოს, ან უფრო მარტივად წარიმართოს ადაპტაციო პერიოდი, ან პირიქით შეიძლება გართულდეს. სალომე, თქვენ თქვით, რომ არც ეს არის, ესე ვთქვათ, განაჩენი, რომ ბავშვი ვერ გადის აი ამ ადაპტაციის პროცესს, ხო? და რამდენადაც ვიცით, აზროვნების აკადემიას აქვს კიდევ სხვა სერვისები, სადაც შეიძლება რომ მოხდეს გაძლიერება, ვთქვათ, ბავშვის აი ამ კონკრეტული დამოუკიდებელი უნარების, იგივე ინტენსიური განმავითარებელი აქტივობების კურსი, სადაც შეიძლება მშობელთან ერთად იყოს საათნახევრის განმავლობაში, მერე დამოუკიდებლად და ნელ-ნელა ეს დრო გაიზარდოს და ხშირად ყოფილა შემთხვევა, სადაც ბაღიდან მოხდა გადამისამართება ბავშვის და ისეთ სერვისებში ჩაერთო, რომელიც უფრო მარტივი იყო, თუნდაც დროის თვალსაზრისით, ხო? ეხლა გასაგებია, რომ ეს მთელი სრული დღე მშობლის გარეშე ყოფნა მშობლისთვისაც და ბავშვისთვისაც რთულია და ესეც არ არის განაჩენი. თქვენ ისაუბრეთ ადაპტაციის აი პირველ ეტაპზე, როგორი მნიშვნელოვანია, სანამ ბავშვი მოვა და ის რაღაც გამოცდილებები და ცოდნები, რომელიც მშობელმა მასთან გააზიარა. აი ბაღიდან წასვლის შემდეგაც ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, როცა მშობლის კითხვაში შეიძლება ჩანდეს მისი შფოთვა, ხوار დაგარტყეს, ხوار მასწავლებელმა ხომ არ დაგიყვირა, ვთქვათ საჭმელი შეჭამე თუ არა, ხელები დაიბანე, დროს რასაკეთებდი, რას ნიშნავს თავისუფალი დრო, ხო, აი როგორი უნდა იყოს ბაღიდან წასული, უკვე გაიარა სრული დღე და ბაღიდან მიდის სახლში, რა ტიპის კითხვები უნდა დასვას მშობელმა იმისთვის, რომ აი ეს პროცესი იყოს მისთვის უფრო მსუბუქი და ბავშვს დაეხმაროს პირველ რიგში. ვფიქრობ, ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი არის სწორედ ბაღიდან სახლში დღის ბოლო ნაწილი და ხშირად მოდიან და ამბობენ, რომ არაფერს არ მიზიარებს, რა ხდება ბაღში და რომ ვეკითხებით თქვენ თუ უზიარებთ თქვენ დღეს, უყვებით თქვენი დღე როგორი იყო, რა ემოციები გქონდათ, რაზე იღელვეთ, რა გაგიხარდათ, ნუ უმეტეს შემთხვევაში არის, რომ მშობლები არ უყვებიან ბავშვებს თავიანთ დღეს და მათგან ვითხოვთ ყველაფერს, რომ ჩვენი სურვილები დააკმაყოფილოთ. ამის მოყოლას რო დავიწყებთ, ბავშვს უჩნდება თავისი დღის მოყოლის სურვილიც და მერე ეს უკვე რუტინაში გადადის. კონკრეტულად კითხვას რაც შეეხება, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ნეგატიური კითხვები არ დაუსვათ ბავშვებს და პოზიტიური შინაარსის შემცველი იყოს. ასევე კონკრეტულად უფრო კონკრეტული ზოგადი კითხვები რა ხდებოდა ბაღში ბავშვისთვის დამაბნეველია, მაგრამ
როგორ ითამაშე დღეს, ან რითი ითამაშე დღეს, რა იყო სასიამოვნო ამ პროცესში, ხატვისას რა გამოიყენებ თქვათ, ან ნამუშევრები, რომელიც მოაქვი, როგორი სასიამოვნო ფერი აგირჩევია და აუცილებლად მოაყოლებს ბავშვი ამ ყველაფერს. და პოზიტიური გაზიარების შემდგომ თუ მას რაიმე აწუხებს, აუცილებლად მოყვება ის წუხილიც და ის ფოთვაც თუ რაიმე ბაღის სივრცესთან არის დაკავშირებული. მნიშვნელოვანი არის, რომ ეს ჩვენი ფოთვები ნეგატიური კითხვებით ბავშვებს არ გადავდოთ, იმიტომ რომ მათზე გავლენის მოხდენა ძალიან მარტივია. თან თუ ვუსვამთ ისეთ კითხვებს, სადაც კი და არა არის პასუხი, მე თუ მზაობა მაქვს, რომ დღეს საჭმელი არ დაგიმატეს, აუცილებლად აქ უკვე მინდა რომ კი მიპასუხოს ბავშვიც, რა თქმა უნდა, ჩვენს მოლოდინს პასუხობს და შეიძლება საერთოდ არ იყოს ეს რეალობასთან ახლოს. ოღონდ ამით არ ვამბობ, რომ ბავშვი იტყუება, უბრალოდ მას უნდა რომ ჩვენი მოლოდინები გამართლოს და რაღაცა პასუხით დაგვიდასტუროს ის, რაც ჩვენს ინტერესში არის. და თუნდაც აი პოზიტიური ფორმულირებით იყოს ტექსტი, იქ თუ ემოცია მაინც იგრძნობა, ფოთვა იგრძნება, რა თქმა უნდა, ამას ბავშვი იგრძნობს, ხო? აი თქვენ აღნიშნეთ სიტყვა, ეს ძალიან მომეწონა, პროცესი. აი რა პროცესი იყო, იმიტომ რომ აი მშობლების ამ კითხვას, რასაც ხშირად აზიარებენ, რომ აი არაფერს არ ყვება, დასრულები რაღაცნაირად ორიენტირებულები ვართ შედეგზე, აი რა გამოვიდა, როგორ დახატე, მოგეწონა შენი ნახატი და აი ეს ნაწილი, რომ აბსოლუტურად გადმოვატრიალოთ, ბავშვი არის ორიენტირებული პროცესზე, ანუ რითი განსხვავდება, ხო? აი აქ და ამჟამად ყოფნით, რა იქ და იმჟამად ამას განიცდის და ჩვენ გვინდა რომ მე რაღაცა შედეგზე ისაუბროს ბავშვმა, რომელიც მისთვის შეიძლება საერთოდ არაფრის მომტანი არ არის, არაფრის მთქმელი არ არის და პროცესია მისთვის წამყვანი და მნიშვნელოვანი. თქვენ ისაუბრეთ სალომე, ასევე აღნიშნეთ, რომ აი ერთია რა მოლოდინებით მოდის და რა შფოთვებით და მეორეა რა ხდება ბავშვს, ხო? ანუ დუმბაძის ლექსი გამახსენდა, მე ბაღი მეგონა, ხო? აცდა მისი მოლოდინები. აი რა ხდება ბავშვს აზროვნების აკადემიის საბავშვო ბაღში? აი ცოტა უფრო ცლად რო ვისაუბრო და მე უფრო კონკრეტულ კითხვებს დაგისმენთ. როგორია გარემო, სადაც მოდის ბავშვი აზროვნების აკადემიის საბავშვო ბაღში? ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ შევქმნათ უსაფრთხო, განმავითარებელი და ბავშვის ინტერესებზე მორგებული გარემო იმისათვის, რომ მრავალხრივ დაკმაყოფილდეს მისი ინტერესები. ჩვენი დღის განრიგი ყოველთვის წინასწარ ეგზავნებათ მშობლებს კვირის განმავლობაში, რა უტარდებათ, როგორ უტარდებათ და გარდა პედაგოგების ძირითადი დაგეგმილი აქტივობებისა, ბავშვები იღებენ დამატებითი წრეების სერვისს. ეს არის ტანვარჯიში, მხიარული სტარტები, მეტყველება, ინგლისური, არტი და მუსიკა, სადაც ძალიან სასიამოვნო ემოციებით დატვირთული შეხვედრები წარიმართება ხოლმე. მთელი დღის განმავლობაში, როგორც ვთქვით, პროცესზე ორიენტირებულები ვართ ვიდრე შედეგზე, იმიტომ რომ შედეგის განსაზღვრა კარგია თუ ცუდი, შეიძლება მატრამვირებელი იყოს ბავშვისთვის, ამიტომ ჩვენ ყოველთვის უფრო მეტად რჩევის სახით ვუთითებთ ხოლმე, შეიძლება გირჩიო რომ ეს ფერი ფანქარი ხوارჯობია, ან ხوارჯობია ასე გეჭიროს ფანქარი. ამიტომ გარემო, რომელსაც ბავშვს ვახვედრებთ ჩვენთვის არის მოსიყვარულე, ბავშვზე ორიენტირებული და მის საჭიროებებზე ორიენტირებული. თუ ამ გარემოს ვუქმნი და თან თამაშით ვაწვდი ყველაფერს, ვფიქრობ რომ ბავშვისთვის საინტერესო ხდება ის გარემო, სადაც დღის უდიდესი ნაწილის გატარება უწევს. დიახ. აზროვნების აკადემიის საბავშვო ბაღი დაფუძნების დღიდან პოზიციონირებს ესე, რომ მასთან მისი თანამშრომლების, მისი პედაგოგების უმეტესი, დაახლოებით 90 და მეტი პროცენტი არის ფსიქოლოგი. აი, რატომ კეთდება აქცენტი ფსიქოლოგზე და რა უპირატესობა აქვს ფსიქოლოგის მუშაობას ბავშვთან? ჩვენი განსხვავებულობა და ღირებულება შეიძლება ასე ვთქვათ, რომ მეცნიერებაზე დაფუძნებული ცოდნა, ანუ ფსიქოლოგები, რომლებიც ან სწავლის ძალიან აქტიურ პროცესში არიან, ან ახალი დამთავრებული აქვთ და მათ ძალიან კარგად იციან, როგორი ურთიერთონ ბავშვთან, როგორი გარემო უნდა შექმნან, რა არის მნიშვნელოვანი ამ პროცესებში. ისინი ორიენტირებულები არიან დეტალებზე და ინდივიდუალურ ურთიერთობებზე და არა ჯგუფის საჭიროებებზე, ვთქვათ იმაზე, რომ ჯგუფის
რის მიზანი მაქვს ახლა ეს, რომ ნატიფი მოტორიკა განუვითარო. არა, ჩემი ორიენტირი არის და ფსიქოლოგს ეს ძალიან კარგად ესმის, რომ სალომე სექტემბერში როგორი მოვიდა სიტყვაზე, მნიშვნელოვანია წლის ბოლოს როგორ გავუშვებ და არა ის, რომ 3-4 წლიანებში რომ მოვიდა მთელ ჯგუფთან ერთად, მთელ ჯგუფს როგორ ვუშვებ. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ეს ცოდნა, რაც მათ აქვთ და ძალიან ახალია და ძალიან მოტივირებულები არიან მათ პროფესიაში, რომ თუ ბავშვთან ურთიერთობა არ გაქვს გამოვლილი, ვფიქრობ, რომ ამ სფეროში და ამ პროფესიაში ბევრი რამ დაგაკლდება, იმიტომ რომ ყველაფერი იწყება ბავშვობიდან და მათთვისაც მნიშვნელოვანი არის ყველა დეტალზე, ყველა განსხვავებულ შემთხვევაზე იყვნენ ორიენტირებული და პროფესიულადაც გაიზარდონ და ასევე ბავშვთან სწორი მიდგომები გქონდეთ. ასევე მათ იციან გამოცდილებაში აქვთ, ცოდნაში აქვთ, უფროსი თაობებისგან მიღებული აქვთ უკავშირები, რომ შემთხვევების გავლა თუ რაღაცას ვერ უმკლავდები, ეს არის ბუნებრივი პროცესი. და მათთვის ეს პროფესიულად მისაღები არის და თავს კი არ გრძნობენ იმათ, რომ აი ჩემი პროფესიონალიზმი კნინდება. ეხლა მე თუ ვიტყვი რომ რაღაცა არ გამომივიდა. არა, მათ იციან რომ გარშემომყოფების აზრით ძალიან მნიშვნელოვანი არის და ამაზე ორიენტირებულები არიან. ვფიქრობ, რომ პრიორიტეტს სწორედ ეს წარმოადგენს თვითონ პროფესიის ღირებულება და ის ცოდნა, რაც ახლავს თან ამ ყველაფერს. კეთილი. სალომე, რა ხდება მაშინ, აი თქვენ აღნიშნეთ, რომ ინდივიდია მნიშვნელოვანი, ხო, აი დომინირებული არის ეს, რომ თქვათ ბავშვი არის მთავარი, მისი განვითარების ტემპი, მისი ყველა რაღაცნაირად ჰოლისტური მიდგომა და აი ამ განვითარების ეტაპზე მისი ინდივიდუალური მახასიათებლების შესწავლის, დაგეგმვის პროცესში განხორციელების ეტაპზე მშობელი რამდენად არის თანამონაწილე, იმიტომ რომ ყველა ვაცნობიერებთ, რომ ის ველი საიდანაც მოდის ბავშვი არის განმსაზღვრელი მისი, ვთქვათ, განვითარების და ის, რასაც ჩვენ აქ საბავშვო ბაღის სივრცეში ვაცნობთ და ვაჩვევთ, მე უნდა გადაიტანოს. აი სად არის აქ მშობელი, რამდენად არის მხარდამჭერი ამ პროცესის? როგორც უკვე აღნიშნე, ბაღის ერთ-ერთ პრიორიტეტს სწორედ მშობელთა მხარდაჭერა და მათი ჩართულობის გაზრდა წარმოადგენს და ჩვენ ბაღში გვაქვს წლის განმავლობაში მინიმუმ 2 შეხვედრა ინდივიდუალური განვითარების გეგმის ფარგლებში, სადაც სხვადასხვა სფეროების მიხედვით ხდება ბავშვზე დაკვირვება და იმ საჭიროებებისა და ძლიერი მხარეების გამოყოფა, რაც მნიშვნელოვანი არის და ამ პროცესში ძალიან კარგად ჩართულები არიან მშობლები. ოღონდ ეს არის ოფიციალური დაგეგმილი. შეიძლება საჭიროება გახდეს, რომ ყოველ თვე შევხვდეთ ამ მშობელს ან ყოველ ორ კვირაში ერთხელ უკავშირი დაუბრუნოთ. ეს ბავშვის ინდივიდუალური შემთხვევიდან გამომდინარე არის ეს ყველაფერი დაგეგმილი, მაგრამ წელიწადში 2 ჯერ ჩვენ გავდივართ იმ პროცესებს, იმ მიღწევებს, გრძელვადიან მიზნებს, რას ვისახავთ, ან რას მივაღწიეთ, უკვე რას დავაკვირდით. შეიძლება ბაღის სივრცეში ავლენდეს ბავშვი კონკრეტულ ქცევას და სახლში არ ავლენდეს ან პირიქით და ამაში ძალიან ღია არიან, ძალიან სასიამოვნოა, როდესაც მშობელი ყოველგვარი ბარიერების გარეშე მოყვება ამაში და ხვდება, რომ შენ მხარდამჭერი ხარ და არა შემფასებელი. ანუ მნიშვნელოვანი არის, რომ ის გრძნობდეს სწორ პოზიციას ჩვენი მხრიდან და აქ გქონდეს სანდობა, იმიტომ რომ ჩვენ შევქმნათ გარემო ბავშვისთვის, რომელიც მისთვის იქნება განმავითარებელი და საჭიროება ყველა საფეხურზე მივაწოდო ისე ის საჭირო იმპულსები, რაც მის განვითარებას შეუწყობს ხელს. კი ბატონო და თვითონაც რომ პროცესის შემფასებელი არ არის და თვითონაც პროცესის მონაწილეა, ესეც ალბათ მნიშვნელოვანია განსაკუთრებით მომწონს, როდესაც აზროვნების აკადემიის საბავშვო ბაღი უარს არ ამბობს ღონისძიებებზე, ხო იყო ამაზე მსჯელობა, რომ აი ეს ზეიმი, ეს ღონისძიებები რაღაცნაირად ბავშვის სტრესთან იყო დალინკული და თითქოს ეს ნაწილი მოიხსნა აქ იმით, რომ ზუსტადაც მშობელიც პროცესში მონაწილე და ჩართულია და ეს აღარ არის რაღაცა სტრესული, რაღაც დაკვეთა ბავშვისთვის პირიქით. ეს არის ნამდვილი ზეიმი. ნამდვილად, აი გეთახმებით და მადლობა თქვენ არ შემიძლია არ გადაგიხადოთ ყველა იმ წინ გადადგმულ ნაბიჯში, რასაც მე ვაგრძელებ. ეს თქვენი დაწყებული არის და სწორედ ეს პროცესებიც თქვენი დანერგილი არის ბაღში და მადლობა ამისთვის. გეთახმებით იმაში, რომ ეს რაღაც დაყენებული ზეიმი არის ბავშვისთვის სტრესი და იმ ხელა ძალისხმევა არის აქ გაღებული,
რომ დასაფიქრებელია ნამდვილად გვიღირს თუ არა, მაგრამ მშობლებთან ერთად როდესაც გადიან ამ პროცესებს და ხშირ შემთხვევაში ძალიან სასიამოვნო დასანახია, რომ მშობლები უფრო მეტად ჩართულები რო არიან და უფრო მეტად გაბედნიერებული ამ პროცესებით, სულ სხვანაირად ხედავენ თავიანთ შვილებს, თავიანთი შვილები სულ სხვანაირად ხედავენ მშობლებს ამ პროცესში. ეს არის ყველაზე სასიამოვნო დასანახი მთელი ამ პროცესის განმავლობაში და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ხაზია ბაღის ეს, რომ ნაკლებად სტრესულად, ბევრი ბედნიერების ხარჯზე მშობლებთან ერთად უზეიმობთ წელიწადში რამდენჯერმე იმ მნიშვნელოვან დღეებს. დიახ, და რამდენადაც ამბიციურად არ უნდა ჟღერდეს, ვისურვებდი, რომ სხვა სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებსაც რაღაცა ეს მეთოდი დაენერგათ, არა ის, რომ უარი ვთქვათ, იმიტომ რომ მე მგონია, რომ რაღაც ეს საზეიმო განწყობაზე უარის თქმა, იგივე კოსტუმირება, იგივე რაღაცა ეს კონკრეტულად გამოკვეთილი რაღაცა დღე, რომელიც ბავშვისთვის მნიშვნელოვანია, ამ თლიანად არ უნდა უარ ვყოთ და არ უნდა გავხადოთ რაღაცა უმნიშვნელოდ, იმიტომ რომ რაღაცა არასწორად დაიგეგმა იგივე ზეიმი შეიძლება ძალიან ეფექტურად დაიგეგმოს, ძალიან დიდი ბედნიერების ემოციების მომტანი იყოს. კეთილი, სალომე, რომ ვისაუბროთ ჯგუფის სპეციფიკაზე, აი რა რაოდენობის ბავშვია ჯგუფში, როგორია მათი ერთი დღე? ჯგუფში მთლიანად ბაღში ასაკობრივი კატეგორიიდან გამომდინარე ჩვენთან გამრეკელის ფილიალში 2-დან 6 წლამდე ასაკის ბავშვები და ბავშვების რაოდენობა ასაკობრივი კატეგორიის მიხედვით 14-დან 16-მდე მერყეობს. ჩვენ სექტემბრიდან ბაგების ფილიალში ვხსნით კიდევ რამდენიმე ჯგუფს, სადაც 3-დან 6 წლამდე ბავშვები ჯგუფები იქნება დაკომპლექტებული. მაქსიმალური რაოდენობა ნებისმიერ ასაკობრივ კატეგორიაში, ზედაასაკობრივ კატეგორიაში არის 16 ბავშვი. და ასაკის შესაბამისად მე 14-15 შესაბამისად. და პედაგოგის რაოდენობა ჯგუფში არის? პედაგოგის რაოდენობა მინიმუმ 2 არის, მაგრამ აქაც ასაკობრივი კატეგორიიდან გამომდინარე არის საჭიროებიდან გამომდინარე მესამე პედაგოგი დამატებული არის ჯგუფებში. აქ ასაკს მნიშვნელობა არ აქვს, თუ ჯგუფი მოითხოვს მხარდაჭერას, კიდევ მესამე პედაგოგისას, მაგ შემთხვევაში ვითვალისწინებთ და ყოველთვის არის. დიახ. და აღსანიშნავია ის, რომ სხვა კომპეტენციის პედაგოგები არიან დამატებული, ხო? იგივე ტანვარჯიშის, ინგლისურის, არტის, ანუ იმ პედაგოგების პასუხისმგებლობის ქვეშ არ არის ის დამატებითი აქტივობები. დიახ, არა, წრეები, რომელიც უკვე ჩამოვთვალეთ, აქ პროფესიონალი ადამიანები უძღვებიან ამ ყველაფერს. კეთილი. სალომე, თქვენი დაკვირვებით აი აღნიშნეთ, რომ ერთ ფილიალში 2 წლიდან არის, მეორე ფილიალში 3 წლიდან. რა არის აი ეს ოპტიმალური ასაკი, რასაც ყოველთვის მშობლები ალბათ ცამენ კითხვას, რომ აი არის ჩემი შვილი მზად ბაღისთვის, რა არის ოპტიმალური ასაკი, როცა ბავშვის მზაობა, გასაგებია რომ ყველა ბავშვი ინდივიდუალურია, მაგრამ აი ვიტყვით, რომ აი აქ თითქოს უფრო მაღალია მზაობა ბავშვის მოვიდეს საბავშვო ბაღში და დაიწყოს მისი სოციალიზაცია უფრო. ფსიქოლოგებიც და ადრეული განათლების სპეციალისტებიც თანხმდებიან იმაზე, რომ რაღაცა ოპტიმალური ასაკი 2-დან 3 წლამდე, ალბათ უფრო 3 წელს მიახლოებული ასაკი, რადგან ამ პერიოდში სოციალური უნარების განვითარება ძალიან აქტიურად არის ბავშვი და ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ხელშემწყობია შემდეგ იმ გარემოში. ვთანხმდებით, რომ ბაღი არის სოციალური გარემო და ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი წამყვანი უნარები არის სოციალური. ამიტომ 2-დან 3 წლამდე ოპტიმალურად თვლიან ბაღის დაწყების ასაკს. კეთილი. ადაპტაციის პროცესზე ვისაუბრეთ, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი ხაზი მინდა რომ არ გამოგრჩეს, არის ბავშვი, რომელიც აი თქვენ აღნიშნეთ, რომ აპროტესტებს და მშობელი მერე ბრუნდება, ნუ აი ამ პროცესს გადიან, მაგრამ არიან ბავშვები, რომლებიც საერთოდ ჩუმად არიან და ეს ერთი შეხედვით აი ესეთი შეუმჩნევლად და თითქოს არავის არაფერს არ უშავებს, პედაგოგიც ხშირად ამბობს, რომ რა ვიცი, მშვიდად არის, წყნარად არის, რაღაცა მგონი თვითონ გადის ამ პროცესს, მაგრამ თანხმდებით, რომ ბავშვი, რომელიც აპროტესტებს და ყვირის, ის უფრო წინ არის
ვიდრე ის ბავშვი, რომელიც ჩუმად არის, არაფერს არ ამბობს, არც მშობელთან ამბობს, არც პედაგოგთან ამბობს, არ გამოხატავს. აი, როგორ ხდება ამ ბავშვის აღმოჩენა, როგორ ხდება ამ ბავშვის გახსნა, რა ეტაპს გადის ეს ბავშვი საადაპტაციო პროცესში? თუ შევადარებთ, მართალი ბრძანეთ, რომ ბავშვი, რომელიც ასე ღიად გამოხატავს, მასთან უფრო მეტად ხდება ჩართულობის გამოვლენა, მზაობა, დამშვიდება, შეთავაზებები და ბავშვი, რომელიც საერთოდ არ აპროტესტებს, თვლით, რომ ის მარტივად გადის საადაპტაციო პერიოდს და აი აქ ვწდებით ზუსტად ის არ გამოხატავს ღიად, მაგრამ თუ ის არ ინტერესდება თანატოლებთან თამაშით, თუ ის რაღაც ეტაპზე თავს იკავებს აქტივობებში ჩაერთოს, ეს არის ეს სიჩუმეც მისი რაღაცა იმ გართულებული ადაპტაციის პროცესია. მე თავს უფლებას მივცემ ჩემი ძმისშვილის მაგალითს მოვყვები, ძალიან აქტიურად ვიყავი ჩართული მის აი ამ რაღაც ბაღის პერიოდზე, სამწუხაროდ მაშინ ამდენი გამოცდილება არ მქონდა. 6 თვის განმავლობაში თურმე იყო ჯგუფში ჩუმად. ისე რომ პედაგოგმა გვირჩია ლოგოპედის დახმარება, იმიტომ რომ ბგერებსაც არ გამოთქვამსო და მან დედაჩემს რაღაცა ისეთი განგაშის სიგნალი ჩაერთო, იმიტომ რომ ძალიან საკმაოდ 10 თვიდან სიტყვებს ამბობდა, რაღაცა მარტივად ამეტყველდა და ბავშვი რომ მივყვანეთ სრული გამართული წინადადებებით საუბრობდა და მას იმხელა სტრესი ჰქონდა, რომ 6 თვის განმავლობაში იქ საერთოდ არ იღებდა ხმას. სტრესი არა გარემოში არსებული, შეიძლება რომ მის მიმართ იყო რამე არაჯანსაღი, არა, უბრალოდ მისთვის იმ გარემოში ყოფნა საკმაოდ სტრესული აღმოჩნდა და ვფიქრობ, რომ ეს მოყვება რაღაც სიახლეებისადმი, მიუხედავად დიდი მუშაობისა და ჩართულობისა, რაღაცა გარკვეულ კვალს ტოვებს ბავშვში ეს. თავარი არის, რომ სულ გვაქვს საუბარი, როდესაც ჯგუფის შეხვედრები გვაქვს, თითოეულ ბავშვს გავდივართ, ამიტომ ჩვენთან პრიორიტეტი არის ისიც, რომ ყოველთვის ვიცით გარკვეული ინფორმაცია ბავშვზე, ეს როგორ გადის ადაპტაციას, აქ როგორ ხდება, აქ რა გავაკეთოთ, აქ როგორ ჩავერთოთ, მაგრამ სიჩუმე იმის გარანტია არ არის, რომ ბავშვი მარტივად გადის ადაპტაციად. პირიქით, შეიძლება მანდ უფრო რთული პროცესები მიმდინარეობდეს ვიდრე სხვა შემთხვევაში. კი ბატონო, ეს ბავშვი შეიძლება კონდეს რეგრესული ქცევა, რომელიც მე საბოლოო ჯამში მის შემდგომ სხვა ეტაპებზეც ახდენდეს გავლენას და უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ მშობლებს კონდეთ ესეთი სიმშვიდე, რომ ბავშვი თუ არ არის მზად, ეს არის აბსოლუტურად განსხვავებული სივრცე, ხო? ტემპი განსხვავებულია, ყოველ ჯერზე ყოველთვის ვერ კმაყოფილდება მისი მოთხოვნა, ხო, ვთქვათ, ეხლა მას აქვს კონკრეტული თამაში, მაგრამ ეხლა არის ეზოს აქტივობა და ამიტომ რაღაცას უნდა დაანებოს თავი და წავიდეს სხვა აქტივობაში იყოს ჩართული. იგივე ვთქვათ, ყოველთვის პირველი შეიძლება არ იყოს, ხო? ანუ ეს აქვთ განსაკუთრებით ესე, რომ მე ვარ წინ და შენ დგახარ უკან და ამ გარემოში არ უკმაყოფილდება, ვთქვათ, ყოველთვის თავის ნივთის და საყვარელი სათამაშო შეიძლება არა იყოს და ვიღაცამ წართოს და ეს ნივთი უნდა დაიბრუნოს, თუმცა ეს არის სოციალიზაციის პროცესი, რაც აუცილებელია და მნიშვნელოვანია უკვე შემდგომი ეტაპისთვის, მაგრამ ის რომ ბავშვისთვის ეს გარემო ჯერ კიდევ უსაფრთხო არ არის, ეს არის გასაგები, რომ ის არ არის იდენტური იმ სახლის გარემოსი, სადაც ბავშვი ყველა მოთხოვნას აფიქსირებს და ეს მოთხოვნები უკმაყოფილდება. აი, რატომ ხდება, აი აქედან გაჩნდა ესეთი კითხვა, რომ აი ძალიან ტიპიურად მშობლები ამბობენ, რომ მოვიყვანე, იმიტომ რომ იქნებ დაიწყოს საუბარი ბავშვი. პირიქით ვთქვათ, ეხლა ხო თქვენ თქვით, რომ იქ დაასრულა რაღაცა პირიქით რეგრესში წავიდა. რა ხდება, რა პროცესია ეს, როცა ბავშვი სახლში იმდეს არ საუბრობს და ეხლა დაიწყო საუბარი. რა ეტაპებს გადის ბავშვი აი მეტყველების და ენის განვითარების ნაწილში. ძალიან საინტერესო პროცესია ეს და დღეს თანამედროვეობაში საერთოდ მეტყველება და სოციალური უნარების განვითარება საკმაოდ დიდ გამოწვევებთან არის ბავშვებთან მიმართებაში და ჩვენ ბაღშიც ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ ამას, აი რასაც დავინახავთ პირველი გაცნობის შემდეგ, რა დაკვირვებებსაც ვაწარმოებთ, ყოველთვის გვაქვს უკავშირი თუ ბაღის სივრცე არ არის
საკმარისი იმისათვის, რომ ბავშვმა ეს პროცესები სწორად წარმართოს. რაც შეეხება მეტყველების განვითარებას ბაღის სივრცეში, ვფიქრობ, რომ იმდენად სოციალური გარემო არის და იმდენად აქტიურად უწევს თანატოლებთან, ზრდასრულებთან, კომუნიკაცია, საკუთარი სურვილების გაჟღერება, თემატიკები, რომელიც კვირის განმავლობაში მიმდინარეობს და სხვადასხვა რესურსის გამოყენებით, ბარათებით, წიგნებით, როლური თამაშებით, აქტივობებით ეს ჟღერდება და მეორდება, მისი სამეტყველო ლექსიკა მდიდრდება და მრავალფეროვნება. ამიტომ ბავშვს თავისთვის პოზიტიურად, რა თქმა უნდა, ძალდატანება უწევს, რომ მისი საყვარელი სათამაშო დაიცვას ან სთხოვოს რაიმე პედაგოგს, ასევე განსაკუთრებით დაბალ ასაკში ძირითადად აშღერებენ ხოლმე ყველა ქმედებას, რასაც აკეთებენ. ახლა ჩვენ დავხატავთ, ახლა დაგირიგებთ ფანქრებს, ახლა დავარიგებ ფურცლებს და ბავშვი შინაარსაც ქმედებასთან ერთად აკავშირებს, ამიტომ მისთვის მარტივი აღქმადი ხდება სიტყვების შინაარსი, პროცესი და მერე უფრო აქტიურად იწყებს სიტყვების გამოყენებას, ცოტა უფრო რთული წინადადებების გამოყენებას, გრამატიკული ფორმების შერჩევას ხშირად მოსმენილის შედეგად სწორი დროით, სწორ რიცხვში ჩასმით და ეს გარემო მისთვის არის ლექსიკის გასამდიდრებელი და ძალიან საინტერესო არის, როდესაც ბავშვები, რომლებსაც ძალიან მწირი ლექსიკა აქვს და მე მთელი დღის ნახევარს თუ მთლისას არა უყვებიან ხოლმე მშობელებს და ერთბაშად წამოიღებენ იმ დაგროვილ რესურსს, რაც აქვთ. ანუ ეს დაძაბულობის ზონა, განვითარების ზონად, რომ იქცევა ეს პროცესი არის მათთვის. თქვენ აღნიშნეთ და აუცილებლად უნდა გავამახვილო ამაზე ყურადღება, იმიტომ რომ ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, ძლიერი მხარე ბაღის არის არტი, ხო? არტი. სადაც არა მხოლოდ ბავშვები, აი მე თქვენ ეს ღონისძიებები რო გაქვთ, აი იქაც ძალიან აქტიურად არის ეს კონკრეტული აქტივობები მშობლების ჩართულობით. რა პროცესია ეს არტი, როგორ მიმდინარეობს? გქონია გამოცდილებებში მაგალითად ბავშვის ხშირად მინახავს მეც ესეთი ნამუშევარი, სადაც აი დიდის ხელი უფრო ეტყობა ვიდრე ბავშვის ხელი, ხო? ანუ და როგორი პროცესია, როგორ მიმდინარეობს ეს არტის ნაწილი, რომ ძალიან მიყვარს ხოლმე, როდესაც აი მშობლები ასე შემომაპარებენ ხოლმე ამ კითხვას, რომ იცი სახში ვერ ხატავს და აქ როგორ გამოსდის ეს და ჩვენ სულ ხას უსვამთ, რომ არტი და ხატვის გაკვეთილი არ უნდა აგვერიოს ერთმანეთში. არტი ჩემი გადმოსახედით არის ესთეტიურად ბავშვის აი ამ ესთეტიური მხარის გაძლიერება, ფერების აღქმის სწავლა, შერწყმის, ფერების შერწყმის სწავლა, სხვადასხვა ფაქტურის, სხვადასხვა ზედაპირის მოსინჯვა, სხვადასხვა მასალასთან მუშაობა, ეს იქნება გუაში, თუ აკრილი იქნება ეს თიხასთან მუშაობა, აქ არტთან სხვადასხვა აპლიკაციების შექმნა, რაც მის თვალსაჩინოს აფართოვებს და შემოქმედებით უნარს ზრდის, რაც მნიშვნელოვანი არის და ესთეტიური მხარი დასრულებულ შედეგს რო უყურებს, ის თვითკმაყოფილება და თავდაჯერებულობა როგორ იზრდება მისი, როდესაც იმ მის დასრულებულ ნამუშევარში სილამაზეს აღიქვამს. ყველა მისი ნამუშევარი ძალიან ლამაზია, მაგრამ ის ესთეტიურად დახვეწილს რო ხედავს, რომელშიც თვითონ აქ მონაწილეობა მიღებული და ამ პროცესში თვითონ არის ჩართული, ვფიქრობ, რომ ეს ბავშვის კიდე უფრო ღრმა შემოქმედებითობას უყრის საფუძველს, პირველი შემხებლობა ხელოვნებასთან, ფერებთან, სილამაზესთან, აღქმასთან, ასაკის შესაბამისად, შემდეგ სხვადასხვა თემატიკებს გადიან სხვადასხვა მხატვრობას, ნაგებობებს, სკულპტურებს. აი ახლაც ჩვენ სტუმრად მივდივართ ფოსო გუდიაშვილის საგამოფენო სახლში, სადაც მთელი ისტორია, მთელი ბიოგრაფია იციან მხატვრის და როგორ აღქმაში იქნება მათი წარმოდგენა რეალობასთან. ჩვენი არაჩვეულებრივი ქეთო, რომელიც უყავს, აქედანაც ძალიან დიდ მადლობას გადავუხდი მას ამ ყველაფრისთვის, ძალიან მნიშვნელოვან ცოდნას აძლევს ბავშვებს ამ კუთხით. შვენიერი და ეს კიდევ არის ის, რომ აი პროცესით შეგრძნებით მიღებული სიამოვნება, რომელიც ბავშვისთვის არის ფასდაუდებლად მნიშვნელოვანი. თქვენ გაქვთ ტანვარჯიში, გაქვთ არტი, უცხოენები და ცოტა მოგვიანებით, მე რამდენადაც მახსოვს, დაემატა მხიარული სტარტები.
აი თითქოს ერთი შეხედვით რა საჭიროა ეს ამბავი, ხო? ამდენი ამბავია, ხო? ტანვარჯი ფიზიკური აქტივობები მოკლედ იყო ბაღში. მათ შორის ეზოს აქტივობები, სადაც პედაგოგები იყვნენ ჩართული და კიდევ დამატებით შემოვიდა მხიარული სტარტები. აი რატომ მხიარული სტარტები? მხიარული სტარტები ნამდვილად მხიარული პროცესი არის და აი ყველა ბავშვს უყვარს ერთი სული აქვთ ხოლმე, როდის შევა მათთან მხიარული სტარტების პედაგოგი, ეს არის პროცესი გარდა ფიზიკური განვითარებისა, იმიტომ რომ იქ არის ძალიან ბევრი თამაში თვალისა და ხელის კოორდინაციაზე, სხეულის აღქმა რო საჭირო არის, რამხელა ნაბიჯი გადავდგა, როგორ გავიარო, რა გავაკეთო. გარდა ამისა, აქ ძალიან მნიშვნელოვან ამბავს ვეგუებით, რაც არის გამარჯვება და მარცხი. ასე ცალსახად არ ხდება, რა თქმა უნდა, გამოყოფა, მაგრამ ის პატარ-პატარა მარცხები, იმიტომ რომ ყოველთვის პირველი ვერ ვარ. ის პატარ-პატარა დაბრკოლებები, რომ რაღაცა ვერ გადავლახე, ძალიან კარგად ავლენს ხოლმე ბავშვების იმ საჭიროებებს, რაშიც მეტი ჩართულობა არის საჭირო. მხიარული სტარტების პროცესს აღმზრდელებიც ესწრებიან და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პედაგოგთან ერთად შემდეგ ხდება შეჯამება, რომ მკვეთრად გამოხატული ფრუსტრაცია, რომ თქვათ პირველი ადგილი ვერ დაიკავა და მარცხის მიუღებლობა აქვს. მარცხის მიუღებლობასთან ერთად ეს გამარჯვების აღიარება და სწორად გამოხატვაც ძალიან მნიშვნელოვანია. მარტო ის არა ეს გავიმარჯვა, რამდენად ემპათიური ვარ მე დანარჩენების მიმართ, თუ ყოველთვის ძალიან კარგად გამომდის რაღაცა, როგორ შეიძლება ეს ისე გამოვხატო, რომ თან ჩემი გამარჯვება ვიზეიმო და თან ჩემს გუნდელებს და ჯგუფელებს რაღაცა ზედმეტად არ ვაწყენინო. ამიტომ მარტო ფიზიკურ აქტივობას არ მოიცავს მხიარული სტარტები, აქ არის ბევრი კომპონენტი, რომელიც ბავშვს შემდგომ აძლიერებს სხვადასხვა მიმართულებით. მარცხთან გამკლავება ძალიან მნიშვნელოვანი და მარცხის დროს მხარდაჭერა და თანადგომა. ასევე გუნდურობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ გუნდში დავრჩე ინდივიდად, ჩემი საქმე ვაკეთო, მაგრამ თან ვიმუშაო იმისთვის, რომ გუნდმა გაიმარჯვოს და აი გუნდის გამარჯვების აღიარება საკუთარ გამარჯვებათაც უჭერთ ხშირ შემთხვევაში, რაც ზრდასრულობაშიც ძალიან ისე მკვეთრად არის, რომ ყოფილა შემთხვევები, როდესაც აი რაღაცა გუნდში ვერ პოულობ ჩემ ადგილს, მხოლოდ იმიტომ, რომ რაღაცა ინდივიდუალური წარმატება არის ჩემთვის ყველაფრის გამსაზღვრელი და რეალურად გუნდური მუშაობა ვსწავლობთ ძალიან ბევრი შეცდომების შემდეგ. ამიტომ ჯობია რომ პატარა ასაკიდანვე შევუწყოთ ხელი და შევქმნათ გარემო ამ ყველაფრისთვის ბავშვებს. ძალიან კარგად ჟღერს, რაზეც საუბრობთ, ძალიან სასურველს ხდის ამ გარემოს. თქვენ აღნიშნეთ, რომ ყავთ პედაგოგები, ფსიქოლოგები. რამდენად ხდება მათი გაძლიერება, რა ტიპის გამაძლიერებელი შეხვედრები აქვთ, როგორი, იმიტომ რომ ძალიან დიდ რესურსს მოითხოვს ბავშვებთან მუშაობა, რამდენადაც ძალიან სასიამოვნო, სახალისო, განმავითარებელია, უაღრესად მნიშვნელოვანია ამ დროს მხარდაჭერა, გაძლიერება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა იქნება შემთხვევები, სადაც არ იყო რომელიმე კონკრეტული შემთხვევა წარმატებული, როგორი ტიპის გამაძლიერებელი შეხვედრები აქვთ პედაგოგებს? ძალიან ისეთი საინტერესო პროცესია ეს მთელი წლის განმავლობაში. აქ ჩემი როლი ძალიან დიდი არის და სულ ვცდილობ, რომ კარგად გამომივიდეს. ზოგჯერ არის, რომ კარგად გამომდის და ბევრი დროის გამოყოფა შესაძლებელი ხდება. ზოგჯერ არის, რომ ამას ვერ ვახერხებ და აქ მენე მეწყება ხოლმე ჩემი თავის რაღაცა დატუქვის ამბავი, რომ მეტად ვიყო. მაგრამ რაც აუცილებელი არის და რაც აუცილებლად ხორციელდება, ეს არის წლის დასაწყისში განახლება იმ ცოდნის, რასაც თამაშით სწავლება ჰქვია, რთული აქციების მართვა ჰქვია, ჯგუფთან მუშაობა ჰქვია, დაგეგმარება ჰქვია. ხშირად არის, რომ აი გეგმების წერის პროცესშიც მხარდაჭერა სჭირდებათ, იმიტომ რომ ეს მათთვის ახალი გამოცდილება არის. მთელი წლის განმავლობაში მათ აქვთ მუდმივი მხარდაჭერა და ინდივიდუალური შეხვედრები, ჯგუფის შეხვედრები, სადაც გრძნობენ ჩვენს მხარდაჭერას და მზაობას. ინდივიდუალური кейსების განხილვა უკვე პროცესში ხშირად არის, რომ თეორიულად კი ვაწვდით, მაგრამ პრაქტიკაში ძალიან რთული არის. მაგალითად, მე ვიცი,
ვიცი რომ კონკრეტულად მსუბუქი ქცევის დროს რომელიც შეიძლება ასაკობრივ კრიზისს ერთოდეს თან შეიძლება რაღაცა მცირე იგნორი გამოვიყენო ბავშვთან მაგრამ ეს რო არ ჭრის ამის იქით რა გავაკეთო ან ასე თუ არ ხდება ამისთვის მათ აქვთ იმის გარემო იმის რესურსი და ყოველთვის გრძნობენ ჩვენი ადმინისტრაციის მხრიდან ჩემი მხრიდან მზაობას რომ ეს დეტალურად გავიაროთ ერთად დავგეგმოთ შევჯამდეთ ხშირად არის რომ ჯგუფში თუ არის 2 და ყველგან არის 2 პედაგოგი ან 3 განსხვავებული ხედვა აქვთ კონკრეტულ მიდგომასთან დაკავშირებით აქ უფრო მეტად საინტერესო ხდება მე პროცესი რომ მე ასე ვხედავ ის ასე ხედავს და აქ რა არის ზღვარი ანუ როგორ მოვიქცეთ და აქ უკვე ერთობლივი მსჯელობით ხდება ჩართულობა სადაც მშობელიც ერთვება პროცესში თუ მშობელიც ჩასართავია მაგრამ აღმზრდელ ფსიქოლოგების გაძლიერება ამ რამდენიმე კომპონენტით ხდება. შვენიერი. ბოლო კითხვა მექნება ესეთი სალომე თქვენი გამოცდილების ფარგლებში რა თქმა უნდა იყო უამრავი кейსი, მაგრამ თუ გახსენდებათ შემთხვევა, როდესაც რთულად დაიწყო, მაგრამ რაღაცა ისე დასრულდა, რომ გიამაყებათ ეს შემთხვევა თქვენ. კი ყველა ბავშვის ინდივიდუალურად წარმატება ალბათ მთლიანად ბაღის გარემოს წარმატებად ითვლება და მათ შორის მეც ვთვლი ხოლმე რომ ეს ჩვენი ერთობლივი გამარჯვება მაგრამ უშუალოდ როდესაც ჯგუფში ვმუშაობდი ვფიქრობ უშუალოდ როდესაც ჩართული ვიყავი ამ პროცესებში ჩემთვის ყოფილა ისეთი შემთხვევები როდესაც ბავშვს რთული ადაპტაციის პერიოდი ჰქონია. ამას ჰქონდა ის გარკვეული სირთულეები სხვადასხვა სფეროსთან დაკავშირებით და იმ მთელი ჩართულობით, მთელი იმ პროცესებით აქ ძალიან მნიშვნელოვანია მარტო საკუთარ თავზე ვერ მივიღებ ამას, მშობლის ხარდაჭერა თუ არ არის, თუ მშობელი თუ არ გენდობა და არ მიყვება შენს რეკომენდაციებს ამ გამარჯვებაზე და წარმატებაზე ვერ გახვალ. ამიტომ სადაც ვთვლი რომ სწორად მივიტანე მშობლამდე სათქმელი და ერთად ვიმუშავეთ ყველა кейსი წარმატებული აღმოჩნდა, მაგრამ ძალიან მტკივნეულად მახსოვს ყველა ის кейსი, სადაც ვთვლი რომ აქ ჩემ კომუნიკაციის არის რო ხშირად მშობელს არ უნდა მიღება, მაგრამ ვთვლი რომ იქ ისეთი პოზიტიური კომუნიკაციის საფუძველზე შეიძლებოდა კიდე რაღაცა მეცადა და ამას ჩემს მარცხად აღვიგვამ ხოლმე რომ შეიძლებოდა კიდე სხვანაირად მეთქვა ან სხვანაირად მიმეწოდებინა ან სხვანაირად დამენახებინა ის საჭიროება რაც არის და რაღაცა შუა გზაზე როდესაც გტოვებს არ გამეშვა მაგრამ არის საზღვარი სადამდეც შემიძლია გაყოლა და სად უნდა გავჩერდე ამიტომ ამ ორ ნაწილს გამოვყოფ რაც სადაც შევძელი სწორი კომუნიკაცია ყველა წარმატებული кейსი აღმოჩნდა მშობელთან ერთად მაგრამ სადაც ვერ შევძელი და ჩემი წილი პასუხისგებლობაც იყო იქ შეიძლება თქვა რომ დღემდე მახსოვს ის რამდენიმე შემთხვევა როდესაც ვერ განხორციელდა ჩვენი თანამშრომლობა. მე ესე ვიმშვიდებ ხოლმე თავს ამ ნაწილში, იმიტომ რომ ძალიან ნაცნობია ეს ემოცია ჩემთვის და ეს გამოცდილება, როდესაც გისმენენ ეს ჯერ კიდევ არ ნიშნავთ რომ, როდესაც ლაპარაკობ ეს ჯერ კიდევ არ ნიშნავს რომ ესმით და როდესაც გიყურებ ეს ჯერ კიდევ არ ნიშნავს რომ გხედავ. ხო? ამიტომ ესე მივუდგეთ უამრავი სუბიექტური გამოცდილებებიდან გამომდინარე ადამიანებს ხან აქვთ ამის მზაობა რომ მიიღონ, ხან არ აქვთ ამის მზაობა, ისევე როგორც ჩვენ, ხო? აი ძალიან ბევრი უცნობიერებელი ამბავია, რომელსაც ვერ ვარქმევთ სახელს. მიუხედავად ამ ყველაფრისა, მე ძალიან მიამაყება, რასაც აზროვნების აკადემიის ბაღი ახორციელებს და ეხლა უკვე გაზრდილი, კიდევ უფრო დიდ მასშტაბზე, დაანონსეთ, რომ უკვე ბაგების ფილიალში ელოდებით აღსაზრდელებს, ღრმად მწამს, რომ ყველა ბავშვის უკან დგას ის ზრდასრული, რომელსაც ჯერა ამ ბავშვის. მიხარია, რომ ინდივიდუალური მიდგომა არის წამყვანი აზროვნების აკადემიის ბაღში და რომ გუნდი იზრდება,
თავისი კომპეტენციით, თავისი დამოკიდებულებით, ღირებულებათა სისტემით. წარმატება მინდა გისურვოთ სალომე. კიდევ უფრო მეტად რომ თავი იგრძნოთ ამ სფეროში რეალიზებულად, იმიტომ რომ თქვენც ძალიან გჭირდებათ მხარდაჭერა ამ ნაწილში. მე კი შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ დღეს ჩვენთან სტუმრად აზროვნების აკადემიის აღზრდის პოდკასტში იყო საბავშვო ბაღის ხელმძღვანელი აზროვნების აკადემიის სალომე დარსალია. უღრმესი მადლობა. მადლობა თქვენ, ძალიან სასიამოვნო შეხვედრა იყო.